გამარჯობა, სტუდია ვაშინგტონი ამერიკის. ხמיშა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან კარლოს შარაშენიძე მუშაობს. თბილისში 5 ივლისის განვითარებულ ძალადობრივ მოვლენებს ვაშინგტონის ანალიტიკური წრეების წარმომადგენლები ეხმაურებიან. ამერიკელი მკვლევრები და ანალიტიკოსები აცხადებენ, რომ პასუხისგებელმა პირებმა თანამდებობები უნდა დატოვონ. მათ შორის პრემიერ-მინისტრ მაღარებაშუმა. ამერიكي საგარეო ფოპ დეპარტამენტის ყოფილი მაღალი თანამდებობის პირ, დევიდ გრამერი აცხადებს, რომ განვითარებულ მოვლენებს პასუხისმგებელი საქართველოს ხელისუფლებაა. საქართველოს მთავრობა არის პასუხისმგებელი იმაზე, რაც მოხდა, არა მარტო იმით, რომ მათ მომხდარი არ დაგმეს, არამედ იმის რომ ხელი შეუწყოსmodelVersionების <imitation> განვითარებას. ეს საქართველოსთვის ძალიან ცივი დღე იყო და ჩემი აზრით პრემიერმინისტრი უნდა გადადგეს, მაგრამ არ მგონია რომ ამას გააკეთებს. ჩვენ საერთებულ შტატებში უნდა მოვითხოვოთ غარიбаშულის გადადგომა და სანქციები, იმაწინააღმდეგ, ვინც პასუხისმგებელია იმაზე, რაც საქართველოს მოხდა. აცხადებს დევიდ გრამერი გული სამრევი ასიაფასებს შეერთებული შტატების ყოფილი ელჩი საქართველოში იიან კელი თბილისში განვითარებულ მოვლენებს ამერიკის ხმასთან საუბრისას ელჩი ამბობს რომ საქართველოს მთავრობის განმოე ის არ ამარტო მომხდარი ზაგმობას არამედ ძალადობაში მონაწილე პირების დასჯას მთავრობას აქვს პასუხისმგებლობა დაიცვა საქართველოს მოქალაქეების ფუნდამენტური უფლებები და ეს არ გაუგეთებიათ პირიქით მათ მოუწოდეს მარშის ორგანიზატორებს რომ გაეუქმებინათ ის ეს მთავრობის ფუნდამენტური ჩამოშლა მთავრობის პასუხისმგებლობა იყო უზრუნველყო ადამიანების უსაფრთხოება, ვინც აქutal azers მშვიdad გამოხატავს. ამბობს იან კელი ამერიკის ხმასთან საუბრისას. ის აცხადებს, რომ მომხდარით საქართველოს მეგობრები დასავლეთში იმედგაცრუებული არიან. თავრობა და არა პრეზიდენტი მარტო ამ ბუნტის, ამ პოგრომის არდაგმობის საქმეში. ეს იყო აბსოლუტურად გულისამრევი. ნახე ჟურნალისტებზე თავდასხმა, ქონების განადგურება და პოლიციამ როგორ შემოეჩენა. არაფერი არ გააკეთა. მთავრობამ ვერ შეასულა მისი właddebuleba, დაეწვა ადამიანების უსაფრთხოება, ვისაც მშვიდობიანად შეკრება სურდა. და არაფერი გაუკეთებია ჟურნალისტების დასაცავად, რომლებსაც ქუჩაში შეემდრენ. კარგია რომ პრეზიდენტმა და საელჩობა მომხდარი დაგმეს, თუმცა ხალხი, რომელსაც საქართველოსი და და საბლურის სulis ჯერა ძალზე იმედგაცრუებულია რბილად რომ თქვა ჩვენ გულს გويرებს ის რაც მოხდა ამბობს კელი Amerikas hmasstan saubarshi momhtar sapasebs Damon Wilsoni, Atlantikuris sabjos qopili vicepresidenti da demokratiis eronuli fondis momavali prezidenti. Isits imedovnebs rom damnashaveebi da isjebian. Meshtagonebuli var kartul sazogadoebashi marginalizebuli adamianebis gambedaobit da mistrapebit, daitsvon mati uflobebi da girseba. Sakartvelos megobrebid ganan adamianis uflobebis damtsolebis da jurnalistebis gverdit, romlepsats tawses qodren da ashinebden Tbilisi Pride-ze. Meuertdebi kartolebis დებებს მათი მთავრობის მემართ რომ სასამართლო წესით პასუხიაგებინოს მათ ვინც ზალადობა ჩაიდინა ან ზალადობისკენ მოუწოდა და დაიცوان მათივე მოქალაქეები ამბობს დეიმონ უოლსონი საქართველოში განვითარებულ მოვლენებს გამოეხმაურდნენ თბილისში მოქმედი დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები. საერთო განცხადებაში საელჩოები გმობენ თავდასხმებს და საქართველოს ხელისუფლების მიერ უმწეო არდაგმობას. ჩვენ გმობთ ძალადობრივ თავდასხმებს ამოქალაქო აქტივისტებზე, საზოგადოების წევრებზე და ჟურნალისტებზე და ასევე ხელისუფლების ლიდერებისა და სასულიერო პირების მხრიდან ამ ძალადობის არდაგმობას. ნათქვამია განცხადებაში, დიპლომატიური წარმომადგენლებები საქართველოს აცხადებენ, რომ მოძალადე პირები კანონის სრული ძალით უნდა დაისაჯონ. შეკრებასში მონაწილეობის უფლება გარანტირებულია საქართველოს კონსტიტუციით. ზალადობა უბრალოდ მიუღებელია და მას გამართლება არ აქვს. ისიც აქეზებს ანიმუნკრება ზალადობის ჩადენით, ან შადის ზალადობრივიქმედებას. ხელს უშლის საქართველოს სამართალდამცველებს მშვიდი და უსაფრთხო გარემოს უზრუნველყოფაში. ისინი სასამართლოს ძინა შეუნდა წარსდგენ კანონის სრულ იუზენაესობის დაცვით. ჩვენ მოუწოდებთ საქართველოს ყველა ლიდერს და სამართალდამცავ უწყებებს იმოქმედონ და უყოფნებლებდა დაიცვან ამ ადამიანებს, რომლებიც არგებლობენ შეკრების და გამო ის კონსტიტუციური უფლებით დაიცوان ჟურნალისტები, რომლებიც მოქმედებენ თავისუფალი პრესის პრინციპების მიხედვით და საჯარო დაგმონზალადობა. თაკვამია განცხადებაში განცხადებას ხელს აწერენ ავსტრია, ბულგარეთი, ესტონეთი, ევროკავშირის ადამიან quyềnების მისია, ფინეთი, საფრანგეთი, გერმანია, საბერძნეთი, ایرლანდია, ისრაელი, იტალია, ლატვია, ლიეტუვა, ნიდერლანდები, ნორვეგია, ესპანეთი, შვედეთი, გაერთიანებული სამეფო, გაეროს არומადგენლობა, შეერთებული შტატების საუჩო და საქართველოს ევროკავშირის წარმომადგენლობა. გოგაბა. ეს თディア ვაშინგტონია მე ქართლო შარაშენიძე ვარ. ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტის ხილვა. რეგიონულ მაუწყებელთა პირდაპირ ეთერში ყოველ სამშაბათ დღე შეგიძლიათ. გვეწويت ჩვენს ოფიციალურ ვებგვერდზე www.amerikiskhman.com და შემოგვიერთეთ Facebook-ის, Instagram-ისა <imitation> და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებზეც. ნახვამდის.